საკმაოდ საინტერესო თემა გვაქვს დღეს. ადამიანები და მითოლოგიური სახეები, მითის ტრანსფორმაცია. შეგვიძლია რომ უკვე დავიწყოთ. ქალბატონებო, ხომ არ გაქვთ გაზიარების ფუნქციის გამოყენების სურვილი, რომ გავააქტიუროთ? ვარ და მაშინ გაითიშეთ და ვერ გავიგე ბოლოს რა მითხარით. არაფერი, შეგვიძლია დავიწყოთ. მადლობა. კი ბატონო. კი ბატონო, მოგესალმებით მეც ყველას. ძალიან სასიამოვნოა, რომ ამ ფორმატში მიწევს ახალ აუდიტორიასთან შეხვედრა. მართალია ვერ ხედავ და ვერ აღგიქვამთ და ეს სამწუხარო და ასეთი ფორმატის მინუსია, მაგრამ მეორე მხრივ შესაძლებლობა რომ შეიძლება შეხვდე ადამიანებს, რომლებსაც არ პირადად არიცნობ, არ ქონია კონტაქტი და რაღაც შენი მოსაზრებები გაუძიარო. და მე ძალიან გამიკვირდა თქვენი ნათქვამი, რომ დაგიჭირდათ ადამიანების მოძიება, რომელიც თქვენ დაგთანხმდებოდნენ და თქვენთან რაღაც თავის მოსაზრებებს გაგეზიარებდნენ. ამიტომ ეს მართლა კარგი წამოწყება თქვენი მხრიდან, ახალგაზრდების მხრიდან და რა თქმა უნდა ძალიან სასიამოვნოა, როცა ახალგაზრდებს სხვადასხვა პროფესიის ადამიანებს აქვთ სხვა პროფესიებიდან, ან თუნდაც საკუთარი პროფესიიდან რაღაცა ახალი ინფორმაციის მიღების სურვილი. მე ხა არ მინდა რომ ძალიან ცხადია რომ ბევრი ვისაუბრო, უბრალოდ მინდა რომ ბევრი ვისაუბრო, მაგრამ არ მინდა რომ დაღალოთ. ეს ძალიან ცელი თემაა. ძალიან ფართო, ძალიან მრავალ სფეროს მოიცავს და ძალიან ბევრი კომპონენტისგან შედგება და რა თქმა უნდა სასურველი იქნებოდა რომ ნაწილობრივ ყველაფერს შევხებოდი, რისი შესაძლებლობაც მაქვს რა თქმა უნდა, რაც ვიცი. ეს არის თემა, რომელზეც მე ძალიან დიდი ხანია მუშაობ, ძალიან დიდი ხანია მაინტერესებს, ვცდილობ რომ მაქსიმალურად ბევრი რამ გავიგო, მაგრამ არის ამოუწურავი, აი შემიძლია ვითქვათ, რომ სრულად ამოუწურავია და პროცესი არის უწყვეტი. და რას გულისხმობ ახლა ამ უწყვეტ პროცესში? თქვენ მშვენივრად იცით, რა არის მითი, საიდან იბადება მითი, როგორ ვითარდება მითი, როგორ იცვლება და შემდეგ რა ახალ სახეებს იძენს იმის მიხედვით, თუ სად როდის, რომელ ქვეყანაში, რომელ საზოგადოებაში ჩდება და რა განაპირობებს მის არსებობას. და ალბათ ისიც ჩვენივართ იცით, რომ არსებობს ესეთი გამოთქმა მითური დრო. მითური დრო ნიშნავს დროს, რომელიც საზღვრებიც არის აბსოლუტურად, ანუ საზღვრები უცნობი, თუმცა ისიც ფაქტია, რომ ყველა მითი ოდესღაც იყო სიმართლე, ანუ იყო ყოველთვის ნამდვილი, მაგრამ როდის ხდებოდა ეს, ჩვენ არ ვეცით. მე გულისხმობ, რა თქმა უნდა, ძველ მითებს, ანტიკურ მითებს, ქართულ მითებს, რომლის საკმაოდ ისეთი სისტემა არსებობს ჩვენს რეალობაში, ოდითგან ისევ და ისევ მითური დროიდან არსებობს ლეგენდები, რომლებსაც ყველა ლეგენდას ისევე როგორც მითს აქვს თავისი რეალური საფუძველი და ამავე დროს ამ რეალურ საფუძველს აქვს თავისი განსაზღვრული დრო. კიდევ იმასაც გეტყვით, რომ აი მაგალითად ისეთი მნიშვნელოვანი არ ვიცი რა დავარ რა უწოდო მოვლენა ჩვენი ცხოვრების, ჩვენი ცხოვრების და არა მარტო ჩვენი პლანეტის ძალიან დიდი ნაწილის საზოგადოების ცხოვრების ისეთ ფაქტორი, როგორიც არის რელიგია, ესეც თავის გარკვეულ ზოგიერთ შემთხვევაში პოულობს ისეთ მითურ განუსაზღვრელ დროს მისი დაბადება, როდის იბადება, სად ჩდება, რატო ჩდება, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ აი თუნდაც იგივე ქრისტიანული რელიგია იყო პირველი, რომელმაც იესო ქრისტე მოაქცია რეალურ დროში. ანუ ჩვენ ვიცით, რომ იესო ქრისტე
არსებობდა პილატე პონტოელის ეპოქაში, რითაც უკვე განესაზღვრა მისი არსებობა. რა თქმა უნდა, მე ამ თემას არ გავაგრძელებ, იმიტომ რომ სხვა საკითხია. ისევ მინდა დაუბრუნდეთ მითებს იმ მითების შექმნის არსებობის და კონსტრუქციის განსაზღვრის მიზეზებს და რატომ მინდა რომ ეს ყველაფერი გავხსნა, რომ მოვიდეთ დღევანდელობამდე. მე როგორც უკვე გითხარით, ყველა დრო, ყველა ეპოქა ქმნის თავის მითებს. დამოკიდებულია ეს ყველაფერი იმაზე, თუ რა მოვლენები ხდება საზოგადოებაში და საზოგადოება როგორ რეაგირებს იმ მოვლენებზე. ყველა ძალიან შორს რო არ წავედე, აი მინდა რომ რაღაც პატარა ისტორიული ექსკურსი გავაკეთოთ ანტიკურ ეპოქაში, ანტიკურ საბერძნეთში. ყველაზე მძაფრი სახეები, მითოლოგიური სახეები სწორედ მაშინ შეიქმნა და რომლებიცაც დღესაც, ანუ იმ სქემებით, იმ სისტემებით, მითოლოგიური სისტემებით, რომელიც მაშინ ჩამოყალიბდა, დღესაც კი სარგებლობს ძალიან ბევრი მითების, ძალიან ბევრი მითის ძალიან ბევრი შემთხვევა. მოდით გავიხსენოთ რა იყო, რა არის მითი და როგორ გადავიდა მითი ანტიკურ ტრაგედიაში, ხო? ჩვენ მშვენივრად გვახსოვს, რომ აი მაგალითად ისეთი გმირი, როგორიც იყო ოდისევსი. მაგალითად ისეთი გმირი, რომელიც მითოლოგიური პერსონაჟია, თუმცა მითოლოგიური პერსონაჟი მერე გადადის უკვე ანტიკურ ტრაგედიაში და უკვე ტრაგედიის გმირად იქცევა. სოფოკლეს გულისხმობ, რა თქმა უნდა. მშვენივრად ვიცით, რომ არსებობდა ესეთი მითოლოგიური პერსონაჟი ანტიგონე, რომელიც შემდგომ ისევ და ისევ სოფოკლესთან და არა მარტო სოფოკლესთან, შემდგომ ეპოქაში თუნდაც იგივე ანუისთან გადავიდა როგორც დრამატურგიული ნაწარმოების, ანუ პიესის პერსონაჟი და ეს პიესები სოფოკლე იქნება ანუი თუ რომელიმე სხვა თანამედროვე დრამატურგი, ისევ და ისევ აი ამ მითის, ამ თემის ვარიაციას მიმართავს და გამომდინარე იქიდან და პასუხი კითხვაზე, რომელშიც თუნდაც იგივე ანტიგონეში ისმის არჩევანის პასუხი არჩევანზე, რომელია მართალი, ანტიგონია მართალი თუ კრეონი, დროის მსვლელობის მიხედვით, დროსთან ერთად იცვლება. ზოგიერთ ანტიგონეს პასუხია მართალი არა და ზოგიერთ კრეონი, როგორც სახელმწიფოს წარმომადგენელი, ხდება მართალი თუ შეიძლება ასე განსაზღვროთ. მაგრამ ერთი და ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც არის ალბათ მითშიც და ტრაგედიაში, ანტიკურ ტრაგედიაში და შემდგომ უკვე ამ ტრაგედიის ვარიაციებში, იქნება ეს დადაიზმის ეპოქა, იქნება ეს ეგზისტენციალიზმის ეპოქა, იქნება აბსურდის ეპოქა თუ პოსტმოდერნიზმის ეპოქა. რა თქმა უნდა, ეს ფორმულირება აი ამ ისტორიების, რომლებიც ვითარდება მითებსა და შემდგომ უკვე მითში გადასულ ტრაგედიაში, რა თქმა უნდა, სწორედ იმის მიხედვით განიცდის სახეცვლილებას, თუ რა პასუხს მოითხოვს საზოგადოება მისგან. იმიტომ რომ არც ერთი ტრაგედია, თუ მიგიქცევეთ ყურადღება, არც ერთი ტრაგედია დასრულებული არ არის. არც ერთი ტრაგედია მთავრდება გმირის სიკვდილით, მაგრამ პასუხი არც გმირის სიკვდილზე, არც იმ მთავარ ამოცანაზე, რომელსაც სვამს ესა თუ ის ავტორი რომელიმე დრამატურგიულ ნაწარმოებში და განსაკუთრებით ანტიკურ დრამატურგიაში, არასდროს არ არის პასუხი ნათელი. ისევე როგორც არ არის ბოლომდე განსაზღვრული და ჩამოყალიბებული პასუხი იგავის ფორმაზე, რომელიც ისევ და ისევ დაკავშირებული არის ზოგ იმ ხალხურ გადმოცემებთან, იმ თქმულებებთან, იმ მეხსიერებასთან, კაცობრიობის საზოგადო ამა თუ იმ საზოგადოების მეხსიერებასთან. მე იმასაც შეგახსენებ, რომ ადრე, ანუ ძველი ეპოქებში, ძველ წინა საუკუნეებში არსებული იგავები ყოველთვის შეიცავდა ასე ვთქვათ მორალს, მიუხედავად იმისა, რომ განუსაზღვრელი იყო აბსოლუტურად ყველანაირი პასუხი მკითხვაზე არ იყო გაცემული და მკითხველს თუ მსმენელს თავად უნდა გაეცა ამ მკითხვაზე პასუხი, მორალი ყოველთვის იკითხებოდა.
ამოცანა იყო ის, რომ მოთხრობილი იყო რაღაც ისტორია, ისევე როგორც ტრაგედიაში, ისევე როგორც მითში, მაგრამ შემდეგ ამ კითხვაზე პასუხი უკვე თვითონ საზოგადოებას უნდა მოეძებნა საკუთარი სურვილის მიხედვით, საკუთარი წარმოდგენების მიხედვით გაეცა პასუხი და დასკვნაც გაეკეთებინა თვითონ. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი ალბათ რაც არის დაკავშირებული მითებთან, ჩვენ ახლა თქვენ არა თქვენ ახალგაზრდები ხართ, მაგრამ მაინც ერთი ისტორია და ერთი წარსული გვაქვს ამ ქვეყანაში ცხოვრებ საზოგადოებას, არის ის, რომ ჩვენ 70 წელი ჩვენი რა თქვით ვიყავით საბჭოთა საზოგადოება, ანუ საბჭოთა კავშირის წარმომადგენლები და საბედნიერო თქვენ არ მოესწარით ამ პერიოდს, მაგრამ ამ პერიოდის და აი ამ 70 წლიანი ძალიან მნიშვნელოვანი სტრუქტურის სახელმწიფო სისტემის გავლენა ძალიან ძლიერი იყო, ძალიან ბევრ რაღაცაზე, საზოგადოებაზე, ზოგადად მის ჩამოყალიბებაზე, მის არსებობაზე, მის განვითარებაზე თუ განუვითარებლობაზე. და რა ძალიან მნიშვნელოვანი იყო, მნიშვნელოვანია, აი რასაც აი მე როდესაც თქვენ უკვე რაღაც კონკრეტულ საკითხებზე შეიძლება დაიწყოთ ფიქრი ამათ თუ მიმართულებით, როცა ნაშრომს შექმნით ან რაღაც თუნდაც ისტორიულ კონტექსტებთან გექნებათ საქმე, ძალიან თქოთ მიაქციეთ ყურადღება, როგორ ყალიბდებოდა და როგორ შეიქმნა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფუნდამენტი მთელი ამ საბჭოთა სისტემის, საბჭოთა იდეოლოგიის, სწორედ ეს მითოლოგიური სისტემა, რომლის მიხედვითაც იდეოლოგიამ ძალიან და ცენზურამ ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ძლიერი იარაღად გამოიყენა იმისთვის, რომ შეექმნა საზოგადოება, ის საზოგადოება, რომელიც რა თქმა უნდა ჩვენ არანაირად არ ვხიბლავს, მაგრამ რომლის ყოფნის და არსებობის აუღიარებლობაც არ შეგვილია, და სისტემა, საზოგადოება და სახელმწიფო, რომელიც მას ჭირდებოდა რომ შეექმნა. სწორედ იმისთვის, რომ შექმნილიყო ასეთი საზოგადოება, სწორედ იმისთვის, რომ ჩამოყალიბებულიყო ახალი ადამიანი, ახალი საბჭოთა ადამიანი, ახალი მოაზროვნე ადამიანი, აი საბჭოთა იდეოლოგებმა პირველივე წლებიდან საბჭოთა კავშირის შექმნის თუ გასაბჭოების პირველივე წლებიდანვე ამა თუ იმ საბჭოთა კავშირის შემოვალი ამა თუ იმ რესპუბლიკაში დაიწყეს ერთიანი მითოლოგიური სისტემების შექმნა და პირდაპირი ანალოგი აიღეს აი იმ ანტიკური თუ ძველი შუა საუკუნეების მითოსიდან, რომლის მიხედვითაც ის პირდაპირ დაალაგდა, აეწყო სტრუქტურა და აი ამ სტრუქტურის იყო ეს ნათელმხილველები, წინასწარმეტყველები, მოციქულები, მსახურები, რომლებიც ამ მოციქულების განკარგულებებსა და ბრძანებებს ასრულებდნენ, მხედართმთავრები, საჭურველმტვირთავები, ერთი მთელი სისტემა, რომელიც მოქმედებდა საუკუნეების განმავლობაში ძალიან ბევრ ქვეყანაში, მაგრამ საბჭოთა რეალობას დაშირდა იმისთვის, რომ შექმნა აი ის, როგორც უკვე გითხარით, საბჭოთა ადამიანი, ახალი ადამიანი, ახლებურად მოაზროვნე ადამიანი, რომელიც ამ იერარქიულ სტრუქტურაში უნდა ჩამშდარიყო, რა თქმა უნდა ის ნაყოფილიყო იერარქიის დაბა საფეხურზე და იერარქიის უმაღლეს საფეხურზე მყოფი ადამიანებისთვის, ანუ ხელისუფლების სხვადასხვა რანგის წარმომადგენლებისთვის გაეწია მსახურება. ამასთან დაკავშირებით აი მინდა გითხრათ ერთი ძალიან ძლიერი და ძალიან მნიშვნელოვანი მითოლოგიური სახე, უბრალოდ მითოლოგიური სახე არა, რამდენადაც კინო, რადგან ჩემი სფერო მაინც კინოა და აი ესე ახლა მინდა რომ დაუბრუნდე მთავარ სათქმელს, ეს არის კინემატოგრაფი და იცით რომ კინო ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი, ერთ-ერთი ყველაზე ესეთი მასობრივი და ყველაზე ხელმისაწვდომი სფეროა ხელოვნების, განსაკუთრებით დღეს მით უმეტეს, როდესაც
აბსოლუტურად აღარ არსებობს ბარიერი ინტერნეტის საშუალებით და აბსოლუტურად აღარ არის აუცილებლობა იმისთვის და თუნდაც იგივე ტელევიზიის მეშვეობით, რა თქმა უნდა, სრულებითაც აღარ არის აუცილებლობა იმისთვის, რომ ჩვენ ჩავიცვათ, დავიხუროთ და ანუ პანდემიას თუ გამოვიცხავთ, რა თქმა უნდა, და წავიდეთ კინოთეატრში და ჩვენთვის საინტერესო სასურველ ახალი ფილმის ჩვენებას დავეცოთ. მაგრამ აი საბჭოთა კავშირში ეს იყო ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი შესაძლებლობა. ხა ვერ ვიტყვი, რომ რა თქმა უნდა ვალდებულება თუ იძულება, იმიტომ რომ საზოგადოება ნებით და სიხარულით დადიოდა ახალი თუ ძველი ფილმების სანახავად, მაგრამ აი ის, რაც ხდებოდა ამ ახალ თუ ძველ ფილმებში და განსაკუთრებით ახალ ფილმებში, რომლებიც შეიქმნა საბჭოთა კავშირის შექმნის შემდეგ დაწყებული საქართველოდან, დაწყებული საქართველოდან, რა თქმა უნდა საქართველოს ჩათვლით, რომელსაც უკვე ახალი 1920 წლიდან ახალი საბჭოთა კინო ჰქონდა და მოგეხსენებათ, რომ ყველაფერი იყო ცენტრალიზებული და ყველაფერი ექვემდებარებოდა რუსეთს, ანუ საბჭოთა კავშირის მთავარ მმართველ რესპუბლიკას თუ ცენტრალურ მმართველ ძალას. რა თქმა უნდა, იმართებოდა კინოც, რა თქმა უნდა, იმართებოდა ნებისმიერი სცენარი განესიდა რევიზიას, ნებისმიერი სცენარი გადიოდა ცენზურას, ნებისმიერი კინოფილმი გადიოდა ცენზურას, არსებობდა სრული ესეთი ჩამონათვალები, მითითებები, თუ რისი გადაღება შეიძლებოდა, რისი გადაღება არ შეიძლებოდა, თუნდაც იგივე ისეთი დრამატურგები, რომელიც აი მე ვახსენე, თუნდაც იგივე სოფოკლე ან თუნდაც იგივე შექსპირი, ისინიც კი გადიოდნენ გარკვეულ კონტროლს და არასასურველი და სახელმწიფოს იდეოლოგიისთვის მიუღებელი პიესებიც კი აღიგმებოდა თეატრში და ნუ ფილმად გადაღებაზე ხო საერთოდ ნაპარაკი ზედმეტია, მაგრამ და არსებობდა, რა თქმა უნდა, არსებობდა სრული ესეთი სქემები, რომლის მიხედვითაც უნდა შექმნილიყო ფილმი და აი სწორედ აი ამ ფილმებში თუ ხელოვნების სხვა ნაწარმოებში გამოსადეგ თუ მისათითებლად წარდგენილ ნებისმიერი ხელოვანისთვის მისათითებლად წარდგენილ სქემები იყო აწყობილი სწორედ იმ სტრუქტურაზე, რომელზეც უკვე გითხარი და მითოლოგიური სისტემების ახალი სახელმწიფო შექმნისთვის გამიზნული პერსონაჟებისა თუ ისტორიების მიხედვით და ეს ყველაფერი კი თავის მხრივ ექვემდებარებოდა ისეთ ძლიერ სახელმწიფო იდეოლოგიურ ძალას, როგორიც იყო სოციალისტური რეალიზმი, რომელიც 11-12 წლებიდან უკვე განსაკუთრებული სიძლიერით ამოქმედა და აი ამ დროს ზუსტად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ძალიან ბევრ ფილმთან, რომელიც იქნებოდა საბჭოთა კავშირში ფილმთან, ფილმის პარალელურად იქნებოდა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მითი, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მითოლოგიური სახე კინემატოგრაფში. ეს გახლავთ იოსებ სტალინის სახე, ასეც არის ცნობილი ისტორიაში სტალინის მითი საბჭოთა კინოში იყო ესეთ ძალიან ცნობილი ფრანგი კრიტიკოსი და კინოს იდეოლოგი ანდრე ბაზენი, რომელსაც ესეთი ძალიან ფუნდამენტური ნაშრომი აქვს ამასთან დაკავშირებით, რომელშიც სწორედ იმ ფაქტორებს მიმოიხილავს, თუ რამ განაპირობა ზოგადად სტალინის არსებობა საბჭოთა რეალობაში, არა მარტო საბჭოთა, დედამიწის რეალობაში, და რამ განაპირობა და როგორ შეიქმნა სტალინის მითი ზოგადად ისევ და ისევ რეალობაში და რამ შეუწყო ამ ყველაფერს ხელი. და ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ადამიანი, რომელმაც ხელოვანი, რომელმაც მიღმა საბჭოთა იდეოლოგიის, მიღმა იმ რაღაცა გარკვეული პოლიტიკური სისტემების, მთელი იმ რეალობის, რომელშიც საბჭოთა საზოგადოება ცხოვრობდა და შეყურებდა სტალინს, როგორც ყველაფრის შემქმნელსა და საბჭოთა საზოგადოების ბელადს, აი ამ მითის შექმნაში
როგორც ამბობენ და როგორც ცნობილია ისტორიიდან, თქვენ შეგიძლია ძალიან ბევრ ისტორიულ დოკუმენტში თუ დაინტერესები ან თუ არა დოკუმენტში, არამედ კვლევაში აღმოაჩინოთ, რომ ერთ-ერთი მთავარი სტალინის მითის შემქმნელი იყო არა საბჭოთა ხელისუფლება, არა ის საბჭოთა პოლიტიკოსები, რომლებიც ამ სისტემას ქმნიდნენ და ემსახურებოდნენ, არამედ ქართველი ძალიან დიდი რეჟისორი მიხეილ ოჩიაური. და თუ ჩვენ აი ამ მითის რაღაც გარკვეულ მითის გავლენის ძალას საზოგადოებაზე, რომელიც არ არის ისევე მეორე როგორც უკვე გითხარით, არ ექვემდებარება რაღაც გარკვეულ დროისა და გარკვეული კონკრეტიკის ფარგლებსა და ჩარჩოებს და იწყება უკვე კონკრეტულიდან განზოგადება, როგორ იქმნება ნიშანთა სისტემის მეშვეობით, როგორ ეწყობა ეს ყველაფერი მეტაფორად, რაც არის მითის ერთ-ერთი და თუნდაც იგივე იგავის სამეტყველო ენის ერთ-ერთი შესაძლებლობა, როგორ იქმნება სიმბოლოთა სისტემა, რომელიც აბსოლუტურად ურყევი ხდება სწორედ იმიტომ, რომ გარკვეული ძალები და გარკვეული სისტემები ამკვიდრებენ მათ არსებობას და შეიძლება სიმბოლოს სხვადასხვა საზოგადოებაში, სხვადასხვა პირობებში კონდეს რაღაც გარკვეული სხვადასხვა ჟღერადობა და გაშიფრვა და ახსნა და მნიშვნელობა, მაგრამ მაინც სიმბოლო მაინც არის ის მყარი გამოხატულება, რომელიც ისევ და ისევ საუკუნეებისა თუ განმავლობაში და ადამიანის საზოგადოებების მეხსიერებაში თუ მათ ისტორიულ გამოცდილებასთან ერთად გროვდება. მეტაფორა ეს არის მაინც თავისუფალი მეტყველების საშუალება, რომელსაც ესა თუ ის ადამიანი, ესა თუ ის ხელოვანი საკუთარი სოფხედელობის, საკუთარი აზროვნების თუ საკუთარი ხედვის გამომდინარე და საკუთარი სისტემის საწყობად იყენებს, მაგრამ აი სიმბოლო, რომელიც უფრო მაღლა დგას და აი ნიშანთა სისტემის რაღაც გარკვეული გვირგვინათაც შეიძლება და მეტაფორათა რაღაც გარკვეული ერთიანობის გვირგვინათაც შეიძლება ჩაითვალოს, აი როგორ იქცა ოჩიაურის ფილმების, არა მარტო რა თქმა უნდა ოჩიაურის, მაგრამ ფაქტობრივ და რამდენიმე რეჟისორი მოქმედებდა მაშინ საბჭოთა კავშირში, სწორედ აი სოციალისტური რეალიზმის აღზევების და ძალაში შესვლის შემდეგ, მაგრამ მაინც როგორც უკვე გითხარით, აი სწორედ მიხეილ ოჩიაური იყო ის რეჟისორი, რომელმაც აჯობა თვით ძალიან ესეთ მძლავრ პოლიტიკურ იდეოლოგიური იდეოლოგიაზე მომუშავე საზოგადოებას და სწორედ როგორც უკვე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, სწორედ მისი წყალობით შეიქმნა სტალინის მითი. მე შეგახსენებთ, რომ სტალინის მითა და საზოგადოებისთვის სწორედ ამ მითმა საზოგადოება დააწმონა ერთი მხრივ სტალინის უბადლოებაში, მეორე მხრივ მის ერთადერთობასა და განუმეორებლობაში, უკვდავებაში, მის ასე ვთქვათ მაგიურ უნარებში გულისხმობ თუნდაც ისეთ სახეს, როგორც ყოვლის შემძლეობაში. აი მაგალითად არის ესეთი ფილმი ფიცი, ოჩიაურის მიერ შექმნილი ტრილოგიიდან, სტალინის შესახებ შექმნილი ტრილოგიიდან, რომელშიც შედის ფიცი, ბერლინის დაცემა და დაუვიწყარი 1919 წელი, თუმცა აქვე იმასაც გეტყვით, რომ ოჩიაურის სტალინის შესახებ არა სამი, არამედ რამდენიმე ფილმი აქვს გადაღებული. წინამორბედი ამ ტრილოგიის იყო დიადი განთიადი, შემდეგ იყო უკვე მეორე მსოფლიო ომის პროცესში სადა შემდგომ გადაღებული ეს დასახელებული სამი ფილმი. უკვე ომის შემდეგ იგი კიდე იღებს სტალინის შესახებ ფილმებს და ის კი არა, როდესაც სტალინი გარდაიცვალა და ოჩიაურელმა სტალინის კულტის დამხობასთან ერთად დაკარგა ძალიან
ფაქტობრივად ყველაფერი იმ დროს იყო სტალინის ერთ-ერთი საყვარელი და კარის ასე ვთქვათ რეჟისორი. მან გადაიღო ანიმაციური ფილმი, რომელსაც ეწოდება როგორ მარხავდნენ თაგვები კატას და თქვენ წარმოიდგენთ ანიმაციურ ფილმში კი სტალინის სიკვდილის შემდეგაც ასეთი სიმბოლო კატა კატაი გაიგივებული იყო სტალინთან და თაგვები კი საზოგადოებასთან, რომელმაც სტალინის ასე ვთქვათ სიძლიერე თუ მისი არსებობის წმენა შეერყათ. მე შეგახსენებთ ტიაურელის კიდევ ერთ ფილმს, ეს არის გიორგი სააკაძე, შეიძლება გაქვთ ნანახი, რომელიც იცით ახლა გიორგი სააკაძე ვინ იყო და რას წარმოადგენდა, მაგრამ გიორგი სააკაძე ეს მეორე მსოფლიო ომის დროს 1942-1943 წლებში გადაღებული ფილმია და გიორგი სააკაძეც იყო გიორგან სააკაძე სახეში იგულისხმებოდა სტალინი და მისი ძალა, რომლითაც რა თქმა უნდა როგორც ხედარ თავარი თუ მთავარ სარდალი როგორ ამარცხებდა მტერს, თუმცა ეს დამარცხება 50-53 წელში ჯერ კიდევ შორს იყო. ხო და ეხლა მე ისევ დაუბრუნდები იმ თემას, ყოვლის შემძლეობა სტალინის არის ესეთი ეპიზოდი ფილმში, როდესაც წითელ მოედანზე მოსკოვში ხდება მოქმედება და იქ კრემლიდან გამოდის სტალინი, აცვია თეთრი კიტელი, თეთრებშია გამოწყობილი, ანუ როგორც სიმბოლო სიწმინდის, სიძლიერის, ანგელოზის, მოვლენილი ანგელოზის სიმბოლო გამოდის წითელ მოედანზე და ხედავს, რომ იქ არის გაჩერებული ტრაქტორი და რომელიც არის გაფუჭებული და ტრაქტორისტი ვერ შეაკეთებს მანქანას. მიდის სტალინი, რაღაც ხელის ერთი მსუბუქი მოძრაობით რაღაცას გააკეთებს, ჩდება მერე საჭესთან და მიყავს, ამუშავებს მანქანას, ანუ მისი მას შეეძლო ხელის ერთი შეხებითაც კი ეს ყველაფერი წესრიგში მოიყვანა. ეს ყველაფერი და კიდე ხა არ მინდა მართლა ძალიან ბევრი თემა არის თუნდაც იგივე ამ ფილმებში სტალინის ყოვლის შემძლეობასთან დაკავშირებით, მაგრამ სწორედ ის ფაქტორი, რომ როგორ და რაც მთავარი ამ ყველაფრის ადამიანებს, რომლებიც ამ ყველაფერს უყურებდნენ, ჯეროდათ. აი ეს არის მითის და გავლენისა და ზოგადად იდეოლოგიის გავლენის ზალა, რომ თუ კი დღეს ჩვენ ძალიან ბევრ რაღაცაში გვეპარება, ეჭვი შეგვაქვს, ეჭვი და მყარად ვართ ჩვენს ეჭვებში დარწმუნებულები, აი ეპოქაში, საბჭოთა ეპოქაში ან ნებისმიერ ტოტალიტარული რეჟიმების არსებობის პერიოდში ადამიანები, რომლებიც არსებობდნენ იმ სამყაროში, ცხოვრობდნენ საკუთარ ბედზე თუ საკუთარ თავზე, განიცდიდნენ ამა თუ იმ ფაქტის, ამა თუ იმ მოვლენის, თუნდაც ძალიან ტრაგიკული მოვლენის გავლენას, ძალიან ხშირად სწორედ იმ იდეოლოგიის ან სისტემიდან, რომელსაც ძალიან ოსტატურად ქმნიდნენ ადამიანები, რომლებიც ამისკენ ამაზე იყვნენ მომართულები და ეს წარმოადგენდა სწორედ მათი საქმიანობის მთავარ ძალას, ეს ადამიანები საზოგადოებრივ მოსახლეობას გულისხმობდნენ ძალიან ბევრ ადამიანს, ჯეროდა იმისა, რასაც უყურებდა და რაც სინამდვილეში არ შეესატყვისებოდა სინამდვილეს. კიდევ ერთი რაც ალბათ აი შეიძლება აი იმ საბჭოთა პერიოდის მითოლოგიაზე შეიძლება ითქვას და მითოლოგიის გავლენის ზალაზე, რა თქმა უნდა, ნებისმიერი მითი, როგორც უკვე ვთქვით, თავის არსებობაში მითს არ შეაქვს თავის არსებობაში ასე ვთქვათ ეჭვი. აი ზღაპარი მაგალითად, რომელიც ყველასთვის უფრო ისეთი ფორმაა, ხო, თუნდაც იგივე ხალხური ზეპირსიტყვიერების ან არა ზეპირსიტყვიერების და მწერლობის ლიტერატურის ერთ-ერთი ესეთი სფეროთაგანია, ხო, ეს ზღაპარი ყოველთვის ეჭვის ქვეშ აყენებს თავის არსებობას, თუმცა ზღაპრის გმირებს თავიანთი არსებობა ყოველთვის ჯერათ. მითის გმირები, რომლებიც
ერთ-ერთი მთავარი მოწოდება ნებისმიერი მითის არის ის, რომ განსაკუთრებით თუ მითი გადადის ესეთ მხატვრულ ფორმაში, როგორც ეს არის ტრაგედია, ანუ დრამატურგიის ფორმაში გადადის, ხო? და ტრაგედია იქცევა ძალიან ბევრი დრამატურგიული ნაწარმოების საფუძვლად, ჟანრულისმო, თქვა თქო და ტრაგედიას. ამ ტრაგედიის გმირები მთავარი მოწოდება არის მოქმედება. Და მაშინ ხდება გმირი, ნებისმიერი ნაწარმოების გმირი, მხოლოდ მას შემდეგ ხდება გმირი, როდესაც ის კერნებდება, ემორჩილება ღმერთების განებას, ბედისწერის ნებას, არამედ როდესაც იწყებს ღმერთების ნებისა და ბედისწერის წინააღმდეგ, ანუ შეიძლება პირდაპირ მნიშვნელობით ბრძოლას, არამედ ქმედებას, როდესაც ის დგამს ნაბიჯს და როდესაც მისი ნაბიჯი უმეტეს შემთხვევაში იშვიათი გამონაკლისის გარდა და მე მგონი არც კი ყოველთვის მარცხით თავდება, ის ყოველთვის აი ამ ორთაბრძოლაში, ამ ღმერთებთან თუ ბედისწერასთან ორთაბრძოლაში მარცხდება, მაგრამ ის ყოველთვის იმარჯვებს. აი ეს არის ტრაგედიის და მითის კიდევ ერთ-ერთი კანონი, როდესაც გამარჯვებული დამარცხებული არის ყოველთვის გამარჯვებული. ტრაგედიის კიდევ ერთი კანონი მოგეხსენებათ, არის ის, რომ ტრაგედია ყოველთვის მთავრდება გმირის სიკვდილით. როგორც უკვე ვთქვით, კი, გმირის სიკვდილი თავდება, მაგრამ ტრაგედია არასდროს არ თავდება, იმიტომ რომ ის არის ყოველთვის გახსნილი სივრცეში. ყოველთვის მოულოდნელი არის ფინალი, უბრალოდ ის, რაც უნდა მოხდეს ფინალის შემდეგ. გმირის სიკვდილი, რომ მოსალოდნელია, ეს ნებისმიერ ადამიანმა ანტიკური ბერძნებიდან მოყოლებული იცის, რომ ანტიკურ თუ ნებისმიერ ტრაგედიაში გმირი უნდა მოკვდეს. ერთადერთი გმირი, რომელიც ანტიკურ ტრაგედიაში არ კვდება, ეს არის ოიდიპოსი. არავინ არ იცის, რატო არ კვდება. თუნდაც მეორე ჯერზეც, აი სოფოკლეს, როდესაც, რომელიც უბრუნდება მრავალი წლის შემდეგ ოიდიპოს მეფიდან, მეფის დაწერის შემდეგ, მრავალი წლის შემდეგ, როდესაც იგი უკვე ასაკში შედის, უკვე მოხუცდება და სიცოცხლის ბოლოსკენ მიემართება, წერს კიდევ ერთხელ უბრუნდება ოიდიპოს. წერს ესეთ პიესას ოიდიპოსი კოლონოსში, რომელშიც, რა თქმა უნდა, კვლავ რაღაც ხდება, ძალიან ბევრი მოვლენა ვითარდება, ოიდიპოსი უკვე თვალდათხრილი, უკვე კი არა და დიდი ხნის წინ თვალდათხრილი, უკვე მოხუცებული, თავისი სიცოცხლის ბოლო სკენ მიემართება, მაგრამ ამ პიესის ფინალშიც სოფოკლე არ კლავს ოიდიპოს. არის ეს არის ალბათ ერთადერთი გამონაკლისი მსოფლიო დრამატურგის ისტორიიდან, როდესაც ეს არ მთავრდება გმირის სიკვდილით, მაგრამ მთავარი არ არის ზოგადად, ესეც არის ნათქვამი, არსებობს ესეთი მოსაზრება კი არა და უბრალოდ ესე ცოდნა, რომ არაფერი არ არის სიკვდილი ტრაგედიაში, გმირის სიკვდილი არ ნიშნავს არაფერს. ეს ჩვეულებრივი რამ არის, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ყველა ოდესღაც ყველა მოკვდებით, მაგრამ მთავარი არის ის, თუ როგორ კვდება გმირი, რას აკეთებს გმირი. როდესაც არსებობს ესეთი ხმოვანი კედელი, ესეთი ცნება, ხო, და ფრინავი, რომელიც ის ფრინავში ის თავისი, ასე ვთქვათ, გამოცდის თუ ენის პროცესში შეიძლება უცოდ აღმოჩნდეს ხმოვანი კედლის წინაშე და მან შეიძლება გადალახოს ან ვერ გადალახოს ეს ხმოვანი კედელი, ანუ ვერ გაარღვიოს ის სივრცე, რომელიც მას როგორც წინააღმდეგობა როგორც ბარიერი წინ ეღობება, მაგრამ ის მაინც ცდილობს მეორე, მესამე, მეოთხე მცდელობის შედეგად ოდესმე აუცილებლად დაარღვევს და აუცილებლად გაიხსნება იმ სივრცეში. სწორედ ეს არის, როგორც ცნობილია, ანტიკური ტრაგედიისა და მითის ერთ-ერთი მთავარი პირობა, რომ ყველა ვარიანტში
რაც არ უნდა მოხდეს, როდესაც არ უნდა მოხდეს, სადაც არ უნდა იყო, ეს კედელი ოდესმე აუცილებლად გაირღვევა, როგორი ტრაგიკულიც არ უნდა იყოს ჩვენთვის გმირის სიკვდილი, მისი ქმედება, მისი საქციელი ყოველთვის ოდესმე გამოიღებს შედეგს, მის როგორც არ აქვს წარსული, ანუ როდესაც რადგანაც მას არ აქვს წარსული დრო, უბრალოდ განუსაზღვრელია წარსული დრო, ასეთივე განუსაზღვრელია მისი მომავალი, მისი არსებობა მომავალში, და მაგრამ ეს ხდება მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როდესაც ტრაგედია არის თუ მითი, ეს არის შექმნილი რაღაც გარკვეულ რეალურ საფუძველზე და არ არის ისეთი ტიპის გამონაგონი და ისეთი ტიპის სისტემაში მოქცეული ეს ყველაფერი, როგორიც აი ხდებოდა საბჭოთა ეპოქაში. რა თქმა უნდა, სტალინის მითი არ იყო ერთადერთი მითი, რომელიც ამ პერიოდში შეიქმნა, მაგრამ როგორც უკვე გითხარით, ეს იყო ერთ-ერთი უმძლავრესი მითი, რომელმაც აჯობა რეალობასაც კი. და იმასაც ამბობდნენ, რომ აი სწორედ ამ მითის შესაქმნელად, რომელშიც აქტიურად იყო ჩართული მიხეილ ჭიაურელი, თვითონ სტალინი მოქმედებდა ძალიან აქტიურად, ძალიან ერეოდა საკუთარი მითის შექმნის არა მხოლოდ დაუშვათ კინო ფილმების მეშვეობით, არამედ ზოგადად ისტორიის დაწერის თვალსაზრისითაც. და შემდეგ, როგორ გადადიოდა ასეთი პირობითად დაწერილი ისტორია, იმიტომ ისტორია მოგეხსენებათ, რომ სიყალბესა და რაღაც გარკვეულ კორექტირებას არ ითვალისწინებს, მაგრამ საბჭოთა ისტორიას, რომ ასეთი ისტორია იყო, შემდეგ ეს ისტორია გადადიოდა კინოში და არა იმიტომ, რომ ეს იყო ესეთი მთავარი გენერალური კურსი საბჭოთა იდეოლოგიის და სწორედ აი მითების შეთხზის, რომელიც შემდეგ რომ უბრუნდებოდა საზოგადოებას და საზოგადოება ხდებოდა მითების ასე ვთქვათ გავლენის მსხვერპლი, და შემდეგ ეს ყველაფერი ისევ და ისევ გადადიოდა კინოში და არ ესეთი მოგონებები, რომ აი სტალინი, ჭიაურელი თუ მიხაილ რომი თუ ის სხვა რეჟისორები, რომლებიც ფაქტობრივად ქმნიდნენ სწორედ აი ამ საბჭოთა იდეოლოგიის მთავარ ნიშნებს კინემატოგრაფის მეშვეობით და ერთგვარად მესიჯებსაც კი უგზავნიდნენ სხვა დანარჩენს და ქცევის ნორმებსაც კი უწესებდნენ საზოგადოებას თავიანთი ფირმების მეშვეობით, აი შემდეგ როგორ ხდებოდა ამ ყველაფრის გამოყენება უკვე ერთი მხრივ როგორც ხელოვანების მიერ, მეორე მხრივ საზოგადოების მხრიდან. ანუ ეს იყო ესეთი აი გაკვეთილები, სახელმძღვანელოები, რომლის გაკვეთილებსაც, რა თქმა უნდა, საზოგადოება იღებდა სწორედ იმიტომ, რომ ეს იყო ძალიან ძლავრი სისტემი, ძალიან ძლავრი ნიშნებით და ძალიან ბევრი ესეთი ფსიქოლოგიურად და არა მარტო მორალურად, უგნებავთ სხვადასხვა ეს თქვი სისტემის მიხედვით შექმნილი ნიშანთა სისტემის და ძალიან ძლავრი იდეოლოგიური გათვლებით შექმნილი და ძალიან მნიშვნელოვანი ესეთი ძლიერი მუხტის და ენერგეტიკის მქონე ესენი კარნახები, რომლითაც ერთი მხრივ საზოგადოებას უნდა ემსახურა, გამოიყენებინა საზოგადოებას, ეხემძვანელა, და მეორე მხრივ ამის მიხედვით უნდა არამხოლოდ შექმნა, რაღაც არამედ უნდა ეცხოვრა. ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი, მე ხა მინდა რომ რაღაცებს გადავახტე, რომ მაქსიმალურად ცოტათი დღევანდელობამდეც მოვიდე და იმ სისტემებზე ვისაუბროთ, რომელიც დღესაც მოქმედებს რა თქმა უნდა სახეცვლილი ფორმითა და მიმართულებით დამოუკიდებელ და თავისუფალ საქართველოში და არა მარტო საქართველოში, ამით ამ იმ ქვეყნებში, რომლებმაც შეძლეს დამოუკიდებლობის მოპოვება და ახალი ცხოვრების დაწყება, და აი ამ ახალ ცხოვრებას კიდევ ახალი მითოსი, ახალი სისტემები, ახალი
თქმულებებისა და ახალი იდეოლოგიის გაჩენა მოხვა და დასჭირდა, ხო? რა თქმა უნდა, ხელოვნებაც, ისევე როგორც კინო, როგორც ხელოვნების და კულტურის შემადგენელი ნაწილი, ცდილობს, რომ გახვეს იმ ყველაფერს, რასაც რეალობას თავაზობს და ჩვენ კარგად ვიცით, რომ ხელოვნება არის ზუსტი ანარეკლი იმისა, რაც ხდება რეალობაში. როგორც არ უნდა ცდილობდეს ხელოვნება შეცვალოს რეალობა და ეს არის კიდევაც მისი ერთ-ერთი ამოცანა, რომ სწორედ ხელოვნება არის არა ის, რაც ხდება, არამედ ის, რაც წარმოსახვის თავისუფლებას აძლევს ადამიანს, რას აძლევს ფანტაზიის თავისუფლებას, საკუთარი, ასე ვთქვათ, ხედვის თუ საკუთარი აზროვნების ფორმის გამოხატვა ხელოვნება, მაგრამ ამავე დროს, რა თქმა უნდა, ის აბსოლუტურად განუყოფელი იმ ისტორიისგან, რომლის მიხედვითაც მიდის ესა თუ ის საზოგადოება და ესა თუ ის სახელმწიფო, ხო? აი, როდესაც ყდება სტალინი 53 წელს და იცვლება სტალინი, არა საბჭოთა კავშირი იცვლება, არამედ იცვლება უბრალოდ სტალინის ცვლის ხრუშოვი, ანუ ერთ ხელის უფალს მეორე. აი, ხრუშოვის მოსვლასთან ერთად ერთ ძალიან მნიშვნელოვანი რამ ხდება ჩვენი საზოგადოების ცხოვრებაში, ის იწყება სტალინის კულტის დამხობა, აი როგორც ხო გითხარით ამ სტალინის კულტს, ისევე როგორც სტალინი, ასევე მიყვა მიხეილ ჭიაურელის სახელის დიდებაც, მისი მწვერვალიდან როგორც ხშირად ხდება ხოლმე, დაკარგა ძალიან ბევრი, ძალიან გავლენაც დაკარგა და საერთოდ აღმოჩნდა ძალიან ბევრი საშიშო მორალური თუ ფიზიკური, ასე ვთქვათ, პრობლემების წინაშე, მაგრამ სტალინის სიკვდილმა და სტალინის კულტის დამხობამ, რომლის ერთ-ერთი ასე ავტორი იყო ნიკიტა ხრუშოვი, იმ პერიოდის, ანუ 50-იანების ბოლოს და შემდგომ უკვე განსაკუთრებით 60-იანი წლების ხელოვნების საზოგადოებაში და ხელოვნებაში მსუბუქი, ძალიან მსუბუქი, მაგრამ მაინც შეიტანა თავისი, ასე ვთქვათ, ოდნავ თავისუფლების, ოდნავი თავისუფლების ის მიეცა ხელოვანს და სწორედ აი ამ პერიოდიდან იწყება ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი ქართულ კინოში, იწყება და ქართულ ხელოვნებაში იწყება ისეთი მნიშვნელოვანი თაობის მოსვლა ქართულ კინოში, როგორიც იყვნენ თენგიზ აბულაძე, რეზო ჩხეიძე, ანა ღოღობერიძე, ოთარი ოსელიანი, ალექსანდრე რეხვიაშვილი, ვინ იყო კიდე, და მიხეილ ყობახიძე, და სწორედ ამ ადამიანები ის მიერ მოტანილი ეს თავისუფალი, თავისუფალად აღქმული და თავისუფალი ძიების ხელოვნებაში, თავისუფალი ძიების და შესაძლებლობის გამომხატველად იქცა ეს ფილმები, რომლითაც იმისთვის, რომ რაღაცნაირად თავი დაეღწიათ მაინც არსებული ცენზურისგან, ისევე მეორე საბჭოთა კავშირი არსად არ გამქრალა, თავი დაეღწიათ იმისთვის, რომ იმისგან, რომ და მისცემო და შესაძლებლობა, რომ ყოფილიყვნენ თავისუფალი თავიანთ არჩევანში და ის პრობლემები, რომლებსაც ისინი საზოგადოებაში ხედავდნენ და რაღაცნაირად სურდათ ამ პრობლემებზე სხვისთვის საუბარი და მათი სხვისთვის თავიანთი მოსაზრებების სხვისთვის გაზიარება, კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ტალღა იგავის მეტაფორი, იგავის ფორმის, თუნდაც იგივე მითოლოგიის, თუნდაც იგივე ამ იგავისა თუ მითოლოგიისთვის გამოყენებისთვის აუცილებელი კომპონენტების, როგორც გვქვია ახსენე, მეტაფორა, სიმბოლო გამოიყენებინა და ფაქტობრივად ეს ყველაფერი მოექცია იგავის ფორმაში იმისთვის, რომ ეთქვათ სათქმელი, ამავე დროს მიეგნოთ გამომსახველი ძალიან საინტერესო, ძალიან მნიშვნელოვანი
მხატვრული ფორმისთვის, გამომსახველი ხერხებისთვის, მეტაფორას მოგეხსენება თავისი გამოხატვის თუნდაც იგივე ვიზუალური თუ აზრობრივი ფორმები აქვს, სიმბოლოს თავისი რაღაცა გარკვეული ნიშანთა სისტემა ხასიათებს, რომელიც აბსოლუტურად დაყენებულია გასულია რეალობიდან და ახალი რეალობის შექმნის საფუძველს ქმნის. და სწორედ აი ამ პერიოდში შექმნილი ფილმები, რომლებიც გამოირჩევიან ჯერდი იმით, რომ იყვნენ აბსოლუტურად ახალი აზროვნებით, ახალი მხატვრული ფორმებით, ახალი მხატვრული ხერხებით შექმნილი, და ამავე დროს იყვნენ თავისთავად დამოუკიდებელი მხატვრული ღირებულებების მატარებლები. აი ამი სწორედ ეს იმის ის იყო შედეგი, რომ აი ამ თაობის რეჟისორებმა, 60-იანელებს რო უწოდებთ, ცენზურასთან ბრძოლის იარაღად სწორედ გამოიყენეს იგავი და მითი, ლეგენდა, ზღაპარი, ანდრეზი, ყველა ის ფორმა, რომლებიც ლიტერატურა მოქმედებდა, მაგრამ აი მრავალი წლის განმავლობაში სწორედ იმიტომ, რომ საბჭოთა კავშირის აი სისტემა სოციალისტურ რეალიზმს და სტალინის ეპოქა არ აძლევდა საშუალებას, ან დავიწყებული იყო, ან მეორე პლანზე იყო გადატანილი, ან ჩანაცვლებული იყო იმ იდეოლოგიით, რომელიც მისაღები იყო საბჭოთა სისტემისთვის, და აი გაჩნდა ისევ ახალი გმირები. ეს გმირები იყო თავისუფალ სამყაროში მოქმედებდნენ, ყოველ შემთხვევაში შინაგანად იყვნენ თავისუფლები, თუ მანამდე არსებობდა რაღაც იერარქიული სისტემები, როგორც უკვე გითხარი, თემცხედან ფავრების, მსახურების, მათი ასე ვთქვათ მონების თუ ამტრის ხატები მოქმედებდა, არსებობდა საზოგადოება, დაყოფილი იყო ძველ და ახალ საზოგადოებად, აი ამ დროს ინტერესი წარიმართა ადამიანების მიმართ, იმ ადამიანების რეალური თვისებების, რეალური მოთხოვნილებების, რეალური ინტერესების ადამიანების მიმართ, და გაჩნდა ისეთი ფილმები, როგორც არის მაგდანას ლურჯა, როგორც არის ალავერდობა, იყო შაშვი მგალობელი, ფერის სვალება, მიხელ კობახიძის ეს სამი გენიალური ქმნილება, ქორწილი, მუსიკოსები და ქოლგა, და ძალიან ბევრი ალექსანდრე რეხვიაშვილის ქსანშინისაკენ და მეცხრამეტე საუკუნის ქართული ქრონიკა. ანუ ის, როდესაც ამ მითმა და იგავმა, აი მხატვრულმა ფორმებმა ახალი დატვირთვა, ახალი მნიშვნელობა შეძინეს ადამიანების ცხოვრებას, ადამიანების არსებობას და პირდაპირ უპასუხესად ინტერესებზე. ამოიტანეს ის, რაც ადამიანებში არსებობდა, რასაც ადამიანები განიცდიდნენ, სხვადასხვა თაობის ადამიანები, სხვადასხვა თავად ვთქვათ სოციალური ფენის, სხვადასხვა რელიგიური მწამსის ადამიანები, და აღმოჩნდა, რომ ცხოვრება ბევრად უფრო საინტერესო, ბევრად უფრო ღრმა და ბევრად უფრო მრავალფეროვანია, ვიდრე ის საბჭოთა ეპოქაში, სტალინის ეპოქაში დანახული, აღქმული და ეკრანზე აღბეჭდილი. შემდეგ უკვე როდესაც და ეს პროცესი დაიწყო, გრძელდებოდა, რა თქმა უნდა, პარალელურად კვლავ გრძელდებოდა ისეთი ფილმების შექმნა, რომლებიც ძალიან მყარად, მკაცრად და ესე ფუნდამენტურად იდეოლოგიის გამტარებლები, საბჭოთა იდეოლოგიის გამტარებლები იყვნენ. ისინი კვლავ აგრძელებდნენ თავიანთ მითოლოგიური სისტემებით მუშაობას, მაგრამ მაინც ის იყო, რომ აი ამ რამდენიმე ათეული ფილმის მხატვრული დოკუმენტური თუ მოკლემეტრაჟიანი თუ გრებავთ ანიმაციური ფილმის, ასე ვთქვათ, ხვედრით მაწონა, ბევრად უფრო გადაწონა ის, რაც გვერდით არსებობდა და აღმოჩნდა, საზოგადოებამ აღმოაჩინა, რომ მართლა ძალიან ბევრი რამ კიდევ ყოფილა სათქმელი, ძალიან ბევრი რამ ყოფილა აღმოსაჩენი და მოსათხრობი,
იმავე ადამიანების შესახებ, რომლებიც უყურებდნენ ამ ფილმებს. შემდეგ, როდესაც კვლავ გავიდა დრო, საქართველომ საბოლოოდ დაინგრა საბჭოთა კავშირი და საქართველომ საბოლოოდ მოიპოვა დამოუკიდებლობა, მართალი რომ გითხრათ, პირველი წლები ამ ქართული კინოს არსებობის დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ, პირველი წლები ეს რაღაცნაირად დაიკარგა. უკვე ინტერესი, რეჟისორების ინტერესი, ახალი თუ ძველი თაობის რეჟისორების ინტერესი აბსოლუტურად სხვა მიმართულებით წავიდა კინომ, სხვა ფორმები, უფრო პირდაპირი კავშირი რეალობასთან ძიება დაიწყო, პირდაპირი ასახვა იმ ისტორიული თუ არა თანამედროვე მოვლენებს გულისხმობ, რა თქმა უნდა, არა წარსულიდან პასუხები ძიება დაიწყო იმ კითხვებს, რომელიც საზოგადოებას აწუხებდა, და რაღაცნაირად აი ეს მითისა და იგავეს, ასე ვთქვათ, ეპოქა თითქოს დასრულდა. მითისთვის ესე ამბობდნენ, რომ დღეს მითებისთვის აღარავის სხელა თუ აღარავის სალია და ჩვენ რაღაც სხვა მიზნები და ინტერესები გვამოძრავეს. მაგრამ ახლა ეს, რა თქმა უნდა, არასდროს არ არის ხოლმე რეალობა, რეალობა და კი არა, აი ხელმოსახელონ პროცესები არასდროს არ არის ყოველ შემთხვევაში დამოუკიდებელ და თავისუფალ საზოგადოებებში არასდროს არ არის დამოკიდებული ხელოვნურში, ხელოვნურ ესე მართვის რაღაც გარკვეულ ფორმებზე. არამედ ეს არის ის თავარი და იქიდან, სწორედ იქიდან გამომდინარე, თუ რა მოთხოვნილებაც ჩდება საზოგადოებაში და რატომ ჩდება ეს მოთხოვნილება, რა ბადებს ასეთ სურვილებს. და სწორედ აი რამდენიმე წლის წინ, როგორი მოულოდნელიც არ უნდა ყოფილიყო და როგორი ასე ვთქვათ, თითქოს დაუჯერებელიც რო შეიძლება კინო, არა მარტო ქართული, მსოფლიო კინო ისევ და ისევ დაბრუნებოდა პოსტმოდერნის და პოსტმოდერნიზმის ეპოქაში, კვლავ დაბრუნებოდა იმას, საიდანაც საერთოდ დაიწყო არა მარტო კინოს, არამედ კაცობრიობის არსებობა. და აი რაღაცნაირად ესეთი აი ვირაჟივით გაეკეთებინა და არათუ უკან გაეხედა, არამედ კვლავ იმ წარსულის გამოსილების, იმ წარსულში აღმოჩენილი რაღაც მოვლენების თუ წარსულში გაკეთებული რაღაც მიგნებებისკენ დაბრუნებული ყო კინო. ამას მართლა თითქოს არავინ არ ელოდა, მაგრამ აი ბოლო პერიოდში სწორედ სადღაც მე აი ასე რომ ვთქვა, 2012 შეიძლება ცოტა უფრო ადრე, ნუ ყოველ შემთხვევაში 21 საუკუნის პირველ 10 წლეულის შემდეგ დაიწყო მსოფლიო კინოში და მათ შორის ქართულ კინოშიც ისევ და ისევ ისეთ მარადიულ, ისეთ ზოგად და ისეთ მნიშვნელოვან და უბერებელ თუ ყავლ გაუსვლელ ფორმებსა თუ თემებთან დაბრუნება, როგორიც არის ისევ და ისევ და ჟანრებთან, როგორიც არის იგავი, როგორიც არის მითი, ლეგენდა. დღეს თუ საბჭოთა პერიოდში ეს ყველაფერი იყო საჭირო იმისთვის, რომ რაღაცნაირად მოეტყუებინა ცენზურა, რაღაცნაირად შესულიყვნენ რაღაც ახალ, ასე ვთქვათ, სივრცეში, შეერღვიათ, აი გაერღვიათ ის ხმოვანი კედელი, რომლის გარღვევა ძალიან რთული იყო, თუ არა საბჭოთა, მაგრამ სოფლიოში, რომელსაც თავისი ძალიან ბევრი, ესე ვთქვათ, წინააღმდეგობები, პრობლემები, ნიჰილისტური განწყობები არსებობდა სამყაროში, ხო? აი ახალგაზრული გამოსვლები 60-იანი, 50-იანის ბოლო 60-იან წლებიდან რაღაც გარკვეული წინააღმდეგობები, ანუ ეს ბობოქრობა, რომელიც არსებობდა პლანეტაზე და რომლის, ასე ვთქვათ, მონაწილეები, ადამიანები, სხვადასხვა თაობა ცხოვრობდა იმ რეალობით, მოცული იმ რეალობით და იმ მოვლენებით, რომელიც მათ გარშემო ტრიალებდა, ნუ განსხვავებული პირობები იყო, ხო, ჩვენსა და დაუშვა დამოუკიდებელ და დემოკრატიულ თუ არა ტოტალიტარული სისტემაში მყოფი საზოგადოებრივ
შორის აი რაღაც უცბად ან დღეს როდესაც ჩვენ უკვე აბსოლუტ გახსნილივართ სოფლიოსთვის და სოფლიო გახსნილია ჩვენთვის და უკვე პროცესები შეიძლება ითქვას რომ რაღაც იდენტურად და პარალელურად მიმდინარეობს როგორც ოდესღაც სანამ საქართველო გახდებოდა საბჭოთა ქვეყანა მიმდინარეობდა. უცოდ აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრი ადამიანი, ძალიან ბევრი არა, ახლა ვაჭარბებ, მაგრამ საკმაოდ ბევრი მაინც ადამიანი კვლავ ინტერესდება, როგორც უკვე გითხარით, ამ ფორმით, როგორც არის იგავი, როგორც არის მითი. იწყება ახალი მითოლოგიური სახეების შექმნა და ახალი ფორმების ძიება მითოლოგიური საქმის შესაქმნელად. მე შეგახსენებ თქვენ აი დღევანდელობის ერთ-ერთ ძალიან ცნობილ ქართულ ფილმს, ალბათ ბევრს გაქვთ ნანახი. ეს არის სიმინდის კუნძული, გიორგი ოვაშვილის ფილმი. შეგახსენებთ ისეთ ფილმს, რომელსაც ასევე ძალიან ისეთი რეზონანსი გამოიწვია საზოგადოებაში, როგორც არის ნანა ექვთიმიშვილის „ჩემ ბედნიერი ოჯახი“. შეგახსენებთ კიდევ უფრო გახმაურებულ და ისეთ ქართულ ფილმს, რომელიც შეიძლება სხვა მიზეზებით უფრო გახმაურდა, ვიდრე როგორ მხატვრული ნაწარმოები. ეს არის ლევა ნაკინის „და ჩვენ ვიცეკვეთ“. ნაკლებად შეიძლება თქვენთვის ცნობილი, მაგრამ ძალიან ცნობილი ნაწარმოების მიხედვით, მიხეილ ჯავახიშვილის „ჯაყოსხის ნების“ მიხედვით შექმნილი ფილმი, დავით ჯანელიძის რეჟისორობით ჯაყოს ამავე სახელწოდების ფილმი, ლევან თუთბერიძეს ფილმი „ცხრამთას ექით“, ასევე ძალიან ცნობილ ქართულ ფილმს ლევან კოღუაშვილის „შემთხვევითი პაემები“. ანუ ეს ფილმი და კიდე რამდენიმე ფილმია, რომლებიც ძალიან ახლოს არიან რეალობასთან, ძალიან ფეხდაფეხ მისდევენ თითქოს იმ უახლეს თუ წარსულს თუ დღევანდელობას, რომელთაც ჩვენი საზოგადოება ცხოვრობს, მაგრამ აბსოლუტურად გადადის ეს ყველაფერი მხატვრული ხერხების, აი სისტემები, თუნდაც იგივე სტრუქტურის მიხედვით, თუნდაც იგივე იმ სათქმელის და იმ პოზიციათა შეჯახების თვალსაზრისით, აი იმ ფორმაში, რომელსაც უწოდებთ იგავს და მითს. ოღონ ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, სახეცვლილია, მაგრამ ყველაფერს აქვს ახალი მხატვრული ფორმა, ახალი პოზიცია. როგორც უკვე გითხარით, დღეს იგავი აბსოლუტურად გამორიცხავს თუ წინ ადრინდელ ისე დამკვიდრებული და ტრადიციული იგავის ტრადიციული ფორმისგან აბსოლუტურად გამორიცხავს მას შეგონებას, რაღაც მორალის კითხვას. მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს ყველაფერი მაინც პასუხობს იმ ზეამოცანს, რომელიც ზოგადად ყოველთვის არის ხოლმე იგავისთვის და მითისთვის დამახასიათებელი, ყოველთვის პასუხობს იმ თავარს, რისკენაც ისწრაფვის ადამიანი და ამავე დროს ფაქტობრივად არც ერთ შემთხვევაში ამ ნათქვამს, ამ პოზიციას, ამ საქმელს არ აქვს პასუხი. აი თუ გაქვთ ნანახი სიმინდის კუნძული, მე შეგახსენებთ როგორ მთავრდება ეს ფილმი. ეს არის, იწყება ესე წყალდიდობა, იწყება წარღვნა, ანუ წარღვნის ალეგორიის გათამაშება თანამედროვე რეალობაში და შესაბამისად ძალიან კონკრეტულ ადგილას, ძალიან კონკრეტულ ისტორიულ მოვლენებთან დაკავშირებულ ამბებთან დაკავშირებული ფილმი კარგავს აბსოლუტურად თავის ისტორიზმის და თავისი რაღაც გარკვეული ეთნიკური თუ ასე შემდეგ კუთვნილება სრულად კარგავს, გადადის უმაღლესი რანგის კატეგორიაში, როგორც ყოველთვის არის დამახასიათებელი და მით უმეტეს თუ ჩვენ საუბრობთ წარღვნაზე, წარღვნა კი მოგვიხსენებათ რამხელა მასშტაბს მოიცავს თავის არსით. ოღონ ჩვენ არ ვიცით როგორ მთავრდება ეს წარღვნა. ჩვენ ვიცით მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ წარღვნა იწყება და სად მიაქვს და საით მიაქვს ამ წყლის ტალღებს ადამიანები, რომლებიც ამ კუნძულზე სახლობენ, ჩვენთვის უცნობია. ანუ ეს გახსნილი ფინალი და ეს სათქმელის
არა ბუნდოვანება არამედ ბოლომდე ართქმა არის კიდევ ერთი მახასიათებელი იმისთვის, ზოგადად მითისთვის და კიდევ აი ბოლოს შეგახსენებ კიდევ ფილმს, როგორც უკვე დაგისახელეთ, შემთხვევითი პაემები, როდესაც გმირების კონფლიქტი სამყაროსთან არ არის მათი, ასე ვთქვათ, მოთხოვნილება. ეს არ არის საზოგადოება, რომელიც თავისი, ასე ვთქვათ, პირდაპირი მნიშვნელობითა და პირდაპირი მოთხოვნილებით მოდის კონფლიქტში სამყაროსთან, რომელშიც ისინი ცხოვრობენ. ეს არის ის შინაგანი და ის ქვეტექსტური ლოგიკა კონფლიქტის, რომელიც ყოველთვის არსებობს მას შემდეგ, სამყაროში მას შემდეგ, რაც არსებობს ადამიანი. თუნდაც მას ჰქონდეს დაპირება, ის ცხოვრობდეს სამოთხეში და მას ჰქონდეს ეს დაპირება, რომ ის სამოთხეში ბოლომდე იცხოვრებს და ის მოჭედილი ცა, რომელიც მას სამოთხეში დახურებს, ყოველთვის მის თავზე იქნება, ადამიანი ამბობს ამ სამოთხეზე უარს, ვიცით ჩვენ, და ხდება განდევნა სამოთხიდან, როგორც ხდება დაუშვათ განდევნა ლევან თუთბერიძის ფილმში „ცხრამთას იქით“, როდესაც აი კონფლიქტი ორ სამყაროს შორის, ეს არის აბსოლუტურად არა იმიტომ, რომ ადამიანები არიან ბოროტები, ან ადამიანები ძულთ, არამედ ხდება კონფლიქტი იმიტომ, რომ ის ორი სამყარო ვერ თავსდება ერთმანეთში. ამ ორი სამყაროს შეთავსება თუ მოხდება, ისეთ მაშინ იწყება ერთ-ერთი მთავარი კონფლიქტი სამყაროში, აი მაშინ გადადის ეს, ასე ვთქვათ, შეუთავსებლობა დაპირისპირებაში და დღევანდელი საზოგადოება, რომელიც რა თქმა უნდა მუდმივად ცხოვრობს აი ამ ესეთი ფიზიკური კონფლიქტის, აგრესიის და რაღაცა გარკვეული დაპირისპირების მდგომარეობაში, მე მარტო საქართველოს რა თქმა უნდა არ მოისმენ და ეს ყოველთვის ასე იყო და სამწუხაროდ ალბათ თანს ასე იქნება, აი სწორედ ამ კონფლიქტის თავიდან არიდების და დაპირისპირების პროცესი არის საუბარი, როდესაც შენ ცხოვრობ აქ, მე ცხოვრობ აქ, ჩვენი საზოგადოება უნდა თანხდებოდეს და თუ არ თანხდება რაღაცაში, თუ ვერ თანხდება, სწორედ ამ შეუთანხმებლობა არ უნდა გადავიდეს კონფლიქტში და მაშინ ყოველთვის არსებობს ორი მხარე და ერთმა მხარემ ან მეორე მხარემ უნდა დათმოს. სწორედ აი ამ მიმართულ, თუმცა ისე ვიმეორებ, ეს არ არის მორალის კითხვა. ეს არის რეჟისორების პოზიცია, რომელიც თავიანთი ფილმების მეშვეობით, როდესაც აი ნანა ექვთიმიშვილის ფილმის გმირი ყოველგვარი კონფლიქტის, ყოველგვარი დაპირისპირების და ძალადობის, ოჯახური ძალადობის გამო კი არა, არამედ იმიტომ, რომ თავისუფლად სურს ცხოვრება და არ სურს კონფლიქტში შესვლა, ტოვებს ოჯახს და ცდილობს, რომ იცხოვროს მარტომ და მოუკიდებლად და იყოს ბედნიერი თუნდაც მაშროსა, დაждდება აიმანსა და ერთ ფინჯან ყავას მიირთმევს, რომ არ შევიდეს საზოგადოება კონფლიქტში. აი ამ პოზიციის გამოხატულება აი ბოლო პერიოდში შექმნილი ეს ქართული ფილმები და ისევ და ისევ მეორე, აი ეს პოზიცია განსაზღვრავს ძალიან ბევრ რაღაცას. ისევ მეორე, არა მორალის, არა რაღაცა გამიტოს გამორიცხული ამ მითში, თანამედროვე ეგავი აბსოლუტურად გამორიცხავს მორალის კითხვას და რაღაც გარკვეული გზების მითითებას, მაგრამ როდესაც როგორც ყოველთვის, რა მას შემდეგ რაც ადამიანი დედამიწაზე არსებობს და რაც არსებობს სიცოცხლე, ადამიანები ყოველთვის ირჩევენ, ყოველთვის აკეთებენ არჩევანს, აი მაგრამ ამ ეს არჩევანის პირობები ალბათ ვიღაცამ თუ არა ძალდატანებით, ყოველ შემთხვევაში რაღაც გარკვეული გზები უნდა გვიჩვენოს. სწორედ ეს არის იგივე ანტიკური ტრაგედიის მთავარი ამოცანა, არჩევანის გაკეთება, უარის თქმა ან თანხმობა, ბედისწერის წინააღმდეგ გასვლა ან უარყოფა ქმედების, ეს არის ან იგავის
ფარული, ესეთი შეფარული, თუ უთქმელი, თუ გაუმხელელია, საერთოდ გაურკვეველი, საერთოდ ართქმული მორალი, როდესაც შენ გთავაზობენ არჩევას და ეს არჩევანი უნდა გააკეთოს თვითონმა ადამიანმა, არჩევანი უნდა გავაკეთოთ თვითონმა ჩვენგანმა. დღეს ასეთი დროა, ასეთი მითების, ასეთი ლეგენდების, ასეთი თქმულებების დრო. რა თქმა უნდა, მე ვერ ვიტყვი, რომ ეს ფილმები და ამ რეჟისორების მხრიდან ეს არის სურვილი იმისკენ, რომ დაუბრუნდნენ წარსულს და სწორედ იმ წარსულში ეძებონ რაღაც გამოხატვის ახალი ფორმები. ეს არის სწორედ ის ახალი აზროვნების და არსებობის გამართლების გამოხატულებები და რაღაც გარკვეული გეზის მაჩვენებელის, თუ საით შეიძლება ხას უსვამ, საით შეიძლება და არა საით უნდა წავიდეს ქართული კინო და საით უნდა წავიდეს საზოგადოება. არ ვიცი, ახლა თუ გააქვთ რაიმე გაუგებარი, თუ რამე იყო, გთხოვთ რომ გითხოთ, თუ რამე კითხვა გაქვთ, გთხოვთ რომ გითხოთ. მე უბრალოდ მე არ მინდა რომ ძალიან შეგაწუხო და ამიტომ ვცდილობ რომ რაღაცნაირად ცოტა უფრო კომპაქტურად მოგახსენოთ ჩემი აზრები. არ გაქვთ რაიმე ან აზრის გამოთქმის სურვილი, ან თუნდაც რაღაც წინააღმდეგობრივი აზრის სიამოვნებით მოგისმენთ, იმიტომ რომ ყოველთვის საინტერესოა, როდესაც ადამიანებს აქვთ პოზიცია. თამამად მეგობრებო, შეგიძლიათ ჩართოთ მიკროფონები და სხვა კითხვა. მაგრამ თუ კითხვები არ გვაქვს. შეგვიძლია დასასრულისკენ წავიდეთ. ძალიან საინტერესო ლექცია იყო, მართლა ძალიან საინტერესო ლექცია იყო. ერთ-ერთი ყველაზე ესეთი თემა არის, რომელზეც ალბათ ყველას გვიფიქრია მინიმუმ მაინც, საიდან მოდის მითები, როგორ იქნება, როგორ ტრანსფორმირდება, რაზეც ქაოტომალეო ძალიან ამომწურავად ისაუბრა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამისთვის. პარალელურ რეჟიმში ვამატებ ლაივის კომენტარებს, თუმცა კითხვების ფორმაში არ მოხდება კომენტარები. შესაბამისად, მე მგონი შეგვიძლია მართლაც რომ დასასრულისკენ წავიდეთ. ძალიან დიდი მადლობა ქალოტანდელა, მართლა ძალიან დიდი მადლობა თქვენ აუდიტორიას. ძალიან მოხარული ვარ, რომ თუ რაღაცა იყო ჩემი მხრიდან თქვენთვის საინტერესო, ძალიან კარგი. რა ვიცი, აბა დაგემშვიდობებით მაშინ. მადლობა კიდევ ერთხელ დროებით. არ გაძანდებოდეთ, ნახვამდის, ნახვამდის, მადლობთ. წარმატებები თქვენს. მადლობა.